ერთდროულად ქვეყნის რამეს ვაკეთებ ხოლმე. ამას ჩემი მეგობრის კლასი იყო მოსული და მეგობარი ხო რომ ჩემი მეორე ვინც არის ხოლმე ყოველს ქაიში მომსახურება შეცვალესო. ის გოგო ვაფშე ნელიაო და ზედმეტ რაღაცას რო დაინახავს არ შეერებს. ხო და მერე მეკითხარიო ჩემი მეგობარი არის ხოლმე ეთყობა იმას ნახავ ნახავ. ერთდროულად რამდენ საქმეს ვაკეთებ ხოლმე? ყავაზე რო ჩამოვიდი ხოლმე, მანამდე წყალი მაქვს ადუღებული, რომ მე ხო, აბა ეხა ყავაზე რო ჩამოვლი, მერე თუ დავადგაო. ხო, ის თუ ადუღებულია, მაგას მაინც რა უნდა წყალი ჩასდე ჩაიდანი გაზზე თუ არა? მაგ ხოლმე დრო გათვლილი და სულ უკვირთ ხოლმე რომ აიმეო, ჯერ ნათქვამი არ გაქვს უკვე მეტანია. ხადარიგიანად, აბა ოჯახის ქალი, ანუ ზოგადად რა ვიცი. სხვადასხვანაირად არიან რა. გესხდებიან. მე შვებულებაში ორეკავ ჩემთან და შომას. მე ჩვეულებაში ვარ, მე ჩემი უფროსი მღალი. აი მე რა ვერ მომაყარე, ვაი მე უკაცრავად ვეთხარ, საერთოდაც ჩვეულებაში ვარ. და მორიგე ხარ და გირეკავ, ისე ხო არ გირეკავ, რომ სახლში ხარ და გაბრიელ, მოვედით. არის ჩქაროთ.